საქართველოს პარლამენტში უმრავლესობიდან დეპუტატების წასვლის პროცესი გრძელდება. სადღეისოდ უმრავლესობა დატოვა ბატონმა ჟორჟოლიანმა, სოციალ-დემოკრატმა და ბატონმა ციკლაურმა, აგრეთვე სოციალ-დემოკრატმა. თითქოს ეს არ არის განსაკუთრებული ამბავი, იმიტომ რომ ქართულოსნებას რჩება უმრავლესობა, ის მიიღებს გადაწყვეტილებებს პარლამენტში და ფორმალურად ეს ყველაფერია კრიზისის ნიშნებს არ შეიცავს ეს პროცესი. მაგრამ საქმეც ის არის, რომ არსებობს რაღაცა ზღვარი, არა არითმეტიკული ზღვარი, არამედ რაღაცა პოლიტიკური ან რაღაცა სხვა ტიპის სოციალური ზღვარი. არიან ადამიანები, რომელთა წასვლაც რაღაცას ნიშნავს. მე მეჩვენება, რომ ბატონი ჟორჟოლიანი ასეთი ადამიანი უნდა იყოს, იმიტომ რომ ეს არის კაცი, რომელიც კარგახანია პოლიტიკაში და იმით არის საინტერესო, რომ დიდი მოთმინებით გამოირჩევა უნდა იყოს. ესე იგი, ძალიან ბევრი უნდა გააკეთო და ძალიან უნდა ეცადო, რომ ის აიძულო სადმე წავიდეს მაშინ, როცა ეს მას არ სურს და რაღაცა კომფორტს არ უკავს. ეს ნიშნავს, რომ უმრავლესობაში ყოფნა დაკავშირებულია რაღაც ისეთ პოლიტიკურ და მორალურ ალტერნატივებთან და ასე ვთქვათ, შევიწროებასთან, რომ იქ ისეთი ადამიანიც კი, როგორც ბატონი ჟორჟოლიანია, რომელიც ესე იგი გარკვეულ წითელ ხაზებს არასოდეს არ გადადის ხოლმე წესიერებისა და პოლიტიკური რაღაცა მისაღებობის თვალსაზრისით, რომ ასეთი ადამიანების ადგილიც კი აღარ არის უმრავლესობაში. ეს ნიშნავს, რომ ეს უმრავლესობა დაიშლება. ერთი წელიწად-ნახევარი მაინც დარჩა ამ პარლამენტს და აი ნახევარი წელიწადი რო დარჩება, ალბათ აღარაფერი აღარ დარჩება ამ უმრავლესობიდან. ეს მე მას კერძ დუბ ვანგას როლი ვითამაშო, არამედ როგორც უბრალო და მარტივი პოლიტიკური გაცვლა გახლავთ. არ არის კარგი ისიც, რომ პირველი არხის სამეთვალყურეო საბჭოდან წავიდა ისეთი ადამიანი, როგორც არის ზაზა შათირიშვილი, რომელიც რაღაცას წარმოადგენს ამ ქვეყანაში და ის რაღაცა ინტელექტუალიზმის ნიშნებს ატარებს რა. და ეს ნიშნავს, რომ ასეთ ადამიანებსაც აღარ დაედგომებათ ხელისუფლების ორბიტაში. რომც დააკვირდეთ ახლა იმ ადამიანებს, ვინც აქტიურად მოქმედებს უმრავლესობის სახელით პარლამენტში ან ხელისუფლების სახელით პარლამენტს გარეთ. მათი მთავარი ნიშანი არის აბსოლუტური უსახურობა და არაფრის არაფერს ისინი არ განასახიერებენ და არაფერს ისინი არ წარმოადგენენ და ვერაფერს ახალს მათგან ვერ დაიგებთ. აი ესეთ ხალხი დარჩა. უსახური რაღაცა უმრავლესობა. ასეთი რამ საქართველოში არ გავა. ეს რუსეთი არ არის, რომ სადაც ამბობენ, რომ პარლამენტი იმიტომ კი არ არის, რომ ვილაპარაკოთ, არა, არამედ განსხვავდება მიიღოთ. დაახლოებით იგივეს ამბობს დღევანდელი ხელისუფლებაც. არა, მეგონა, პარლამენტი არის სალაპარაკო ადგილი, სადაც ადამიანები საკუთარ პოზიციებს გამოხატავენ, საკუთარ ტკივილებს და ქვეყნის ტკივილებს ცდილობენ რამე მოუხერხონ. ამ ელემენტარულ მოთხოვნებს ეს საკანონმდებლო ორგანო ვეღარ ასრულებს. იმედი მაქვს, ეს სერიოზულ რყევებს არ გამოიწვევს, მაგრამ ძალიან დიდ პრობლემას კი შეგვიქმნის თანდათანობით.